პოლიტიკური სპექტრის დიდი ნაწილი ევროკავშირის წარმომადგენლის მედიაციით ამ დიალოგშია ჩართული და ცდილობს შეთანხმდეს. შალვანა თელაშვილი დესტრუქციას მიმართავს. ლეიბორისტული პარტიის ლიდერი სააკაშვილის საამებლად მოსახლეობას რევოლუციურ სცენარს სთავაზობს. ქვეყნიდან გაქცეული ყოფილი პრეზიდენტის მსგავსად ისიც დასავლელი პარტნიორების კრიტიკას არ ერიდება. ნათელაშვილის მიერ შეხვედრის დემარში დატოვება მის კოლეგებსაც გაუკვირდათ. ნატა მახვილოძე გვერდება. Шалва Нателашвилис демарши мартол гунчи мизан мимартул деструкцият итаргна. Лейбористебис лидерма кучис акциебискен моцодеба арикмара да Борелиса да Наришкинис ганцхадебеб шорис толобис нишанис дасва. Ყველაზე საინტერესო კი ის იყო რომ მოლაპარაკებათა სივრცის დატოვების შემდეგ მან ფაქტობრივად საკუთარი სიტყვებითვე დაადასტურა რომ შეთავაზებულ საკითხებს შორის პუნქტი რიგარეში არჩევნებთან დაკავშირებით არ არის, რადგან ხშირად აპელირებს ოპოზიცია. ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა პირდაპირ თქვა რომ ევროპული მედიატორის მიერ შეთავაზებული დოკუმენტის პრეამბულაც კი მისთვის მიუღებელია, ვინაიდან პარლამენტში შესვლის მოწოდებას მოიცავს. ხალხი უნდა გამოვიდეს ქუჩაში, ქუჩაში გამოსვლისკენ პოლიტიკურ პარტნიორებს და მხარდამჭერებს შალვა ნათელაშვილი მაშინ მოუწოდებს, როცა ევროპელი მედიატორი ერთი მაგიდის ირგვლივ დაპირისპირებული მხარეების შერიგებას ცდილობს. ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა პირდაპირ თქვა, რომ დანიელსონის მიერ შეთავაზებული დოკუმენტის პრეამბულაც მისთვის მიუღებელია, ვინაიდან პარლამენტში შესვლის მოწოდებას მოიცავს და შეხვედრა პროტესტის ნიშნად დატოვა. ნათელაშვილმა საკუთარი სიტყვებითვე დაადასტურა, რომ შეთავაზებულ საკითხებს შორის არ არის პუნქტი რიგარეში არჩევნებთან დაკავშირებით, რომელზეც ოპოზიცია აპელირებს. ამის შემდეგ ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა ევროკავშირის პოლიტიკაც გააკრიტიკა და მედიისთვის იმის განმარტებაც სცადა, თუ რა მსგავსებაა ჯოზეფ ბორელსა და სერგეი ნარიშკინს შორის. ჩვენთვის მიუღებელია ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის ბატონ ბორელის გუშინდელი განცხადება გაკეთებული ბრიუსელში იმის თაობაზე, რომ საქართველოში საპარლამენტო არჩევნები იყო თავისუფალი და დემოკრატიული. ეს განცხადება ძალიან გავს ნარიშკინის განცხადებას, რუსეთის საგარეო დაზვერვის დირექტორისა. იწყებოდა სქემა განცხადებით, რომ ჩვენ შევდივართ პარლამენტში და ველოდებით 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებს. პრეამბულა ამით იწყება და ლეიბორისტული პარტია ტოვებს მონაპარაკებათა იმ ფორმას, სადაც პირველ საკითხად არ იხილება ახალი საპარლამენტო არჩევნების თარიღი, არ წყდება პოლიტიკური პატიმრების განთავისუფლება. ქუჩაში გასვლის მოწოდებებით შალვა ნათელაშვილი მარტო არ არის. ის რომ ქუჩის აქტივობები ერთგვარი პოლიტიკური ტაქტიკა იქნება, ამას ნაციონალური მოძრაობა ცხიად აანონსებს, თუმცა მოლაპარაკებათა მაგიდასთან ისევ ზის. ამ ეტაპზე ნათელაშვილის დემარში აუხსნელია სხვა ოპოზიციური პარტიებისთვის. არსებობს ვარაუდი, რომ შალვა ნათელაშვილმა შეხვედრა კი არ დატოვა, არამედ ის დესტრუქციული მოსაზრებების გამო მოლაპარაკებების მიმდინარეობისას თამაშ გარე მდგომარეობაში დატოვეს. ვაინტერესებდა მთელ შეხვედრაზე ხდებოდა რომ დარჩენილიყო. ჩემთვის საერთოდ გასაკვირი იყო რატო წავიდა, არ ვიცი, მას დაუსვით შეკითხვა. მან მიიღო საკუთარი გადაწყვეტილება. ჩვენ ვაგრძელებთ მოლაპარაკებებში მონაწილეობას. საპროტესტო აქტივობები, ქუჩის აქტივობები იქნება ძალიან ინტენსიური, ძალიან აქტიური და გაგრძელდება. ქუჩას კი არა, უკვე ფანჩატურსაც ვეღარავსებენ ეს ნახევრად ხუმრობით. მართველი გუნდისთვის კი დაანონსებული რევოლუციები უკვე ღიმილის მომგვრელია. ნათელაშვილის ქმედებებს ქართულ ოცნებაში ერთი ახსნა აქვს. ლეიბორისტების ლიდერი სააკაშვილის დირექტივებს ასრულებს. ქართული ოცნება კი დანიელსონის პატრონაჟით მიმდინარე პროცესის, ანუ მოლაპარაკებების ბოლომდე მიყვანის მომხრეა. ასეთი დესტრუქცია მეტყველებს მთლიანად ოპოზიციის ბუნებას. ეს არის არსებითად, ვიცი ჩვენ, სააკაშვილი, ნათელაშვილი, ბოკერია, ბურჯანაძის გაერთიანებული ოპოზიცია. ხო, როდესაც ერთ-ერთი ლიდერი ამ ოპოზიციის, შალვა ნათელაშვილი, ამბობს იმას, რომ არაფერი საინტერესო არ ხდება დანიელსონის ხელმძღვანელობით, ეს მეტყველებს მათ დამოკიდებულებაზე, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მიმართ და მათ დამოკიდებულებაზე დიალოგის პროცესზე. შალვა ნათელაშვილი უბრალოდ გაახმოვანა შეკვეთა, რომელიც მოდის უკრაინიდან. იმედი მაქვს, რომ სხვები მას არ აღვაშენ. ეს არის მცდელობა ზუსტად რო აყირაოდეს მოლაპარაკებების მაგიდა, არ შედგეს არაფერი შეთანხმება და ვერ ეშვება თავის ოცნებას, რომ რაღაცნაირად რევოლუცია მოაწყოს, მაგრამ ეს რევოლუცია არ მოხდება. ევროპის პოლიტიკური ცენტრი ამ დრომდე კომპრომისებს ელოდება. თბილისში კი დიალოგი გრძელდება.